ეთერში ახალი სამზარ კომპანია ელიტა ბურჯის იურისი მედანი ყურაძეს თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით 20-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეეფარდა. როგორც სასამართლო პროცესის დასრულების შემდეგ ნიკურაძის ადვოკატმა განაცხადა, მისი დაცვის ქვეშ მყოფს პატიმრობა პოლიციელისადმი დაუმორჩილებლობის მუხლით შეეფარდა. თუმცა გადაწყვეტილება უკანონოა მისი განმარტებით. იმედა ნიკურაძის ქმედება კანონიერი იყო, რადგან ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე 6 აგვისტოს სამართალდამცველები უკანონოდ იმყოფებოდნენ. ადვოკატი განმარტავს, რომ შეფასე ბურჯის ტერიტორიაზე აღსრულების ბიუროს შემოსვლის უფლება მხოლოდ მას შემდეგ ჰქონდა, რაც მესაკუთრე დასახელდებოდა ნიკურაძის ადვოკატები თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას დღესვე დაასაჩივრებენ. მოსამართლე ნადარასელიამ იმედა ნიკურაძის მიმართ გამოიყენა 20-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა. მინდა მოგახსენოთ, რომ აღნიშნული დადგენილება უკანონოა, ვინაიდან ბატონ იმედას არავითარი გადაცდომა არ ჩაუდენია. პირიქით, ის ასრულებდა თავის სამსახურებრივ მოვალეობას. მისი ქმედება იყო კანონიერი და ის სამართალდამცავი ორგანოები, რომლებიც იმყოფებოდნენ ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე, მათი იქ ყოფნა წარმოადგენდა უკანონო ფაქტს.